გამარჯობა ეთერშია კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს ანუკა ბუავა გაგაცნობ. ორბელიანების სასახლის კარი ისევ ოპოზიციისთვის გაიღო ევროპული ტურნეს დასრულების შემდეგ სალომე ზურაბიშვილი ქარტიის ხელმომწერებს ინდივიდუალური კონსულტაციებისთვის იხმობს. ამჯერად კოალიციის ნაცვლად საუბარია ტექნიკურ მთავრობაზე რიგარეში არჩევნებსა და ეგრეთ წოდებული გარდამავალი პერიოდისთვის მზადებაზე. შეხვედრის პირველი რაუნდი სწორედ ქარტიაზე მსჯელობით გაიხსნა, თუმცა ირკვევა, რომ დოკუმენტის ყველა პუნქტის ერთგული ყველა ხელმომწერი არ არის. დროებითი პარლამენტის იდეას არ იზიარებს გახარიას გუნდი გირჩიკი ქარტიას არ არის რეალისტურ დოკუმენტად მიიჩნევს. პრეზიდენტის ჩართულობით მიმდინარე პროცესი კი მართველი გუნდისთვის ოპოზიციის გარედან მართული საარჩევნო კამპანიაა. გუნდის პოზიცია უცვლელია დროებით მთავრობასთან დაკავშირებით და ჩვენ არ ვიზიარებთ ამ პოზიციას და ეს საჯაროდ გვაქვს არაერთხელ ნათქვამი. რაც შეეხება თავად ტექნიკური მთავრობის იდეას, ამასთან დაკავშირებით ზოგჯერობით არ ყოფილა კონსულტაციები და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ პატივცემთ პრეზიდენტის ინსტიტუტს, რა თქმა უნდა, თუ იქნება ამგვარი სურვილი საუბრის, ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას. ჩვენ ხედავთ უპრეცედენტო უკანონობას ამ არჩევნებში. ეს უპრეცედენტო უკანონობა არის სამწუხაროდ უცხოეთის ქვეყნების მხრიდან და ეს უპრეცედენტო უკანონობა არის საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან, რომელიც აი პირდაპირ, უხეშად, უცერემონიოდ, აი რეციდივისტია უკვე ჩვენი კონსტიტუციის დარღვევის კუთხით. იმდენად არაპოპულარული არის საზოგადოებაში არსებული ოპოზიცია, რომ მათ, რა თქმა უნდა, ხალხს არანაირი სურვილი არ აქვთ, რომ მომდევნო საკონსტიტუციო ვადით ანდოს საქართველოს, ასე ვთქვათ, ხელისუფლება. ამიტომ მოიგონეს ეს, ასე ვთქვათ, რაღაცა კონსტრუქცია, რომ ხალხო ნუგეშინიათ, ეს მხოლოდ ერთი წლით იქნება, რომ მერე ჩავატაროთ, ასე ვთქვათ, ჩვენ გემოზე მოწყობილი არჩევნებიო. აქედან გამომდინარე არის სწორედ ის, რომ ეს კვდარშობილი ფორმატი არის და არის ალბათ იმ, ასე ვთქვათ, სცენარის გაგრძელება, რომელიც სხვა ქვეყნების მეშვეობით ჩვენ ქვეყანაში პოლიტიკისა და საარჩევნო კამპანიის ჩატარებას გულისხმობს. და ახლა რა ხდება ახლო აღმოსავლეთში, სადაც ვითარება ისევ დაძაბულია, ომის წლისთავის მოახლოებასთან ერთად საბრძოლო მზადყოფნაშია ისრაელი. ამის შესახებ განცხადება თავდაცვის ძალების პრესსპიკერმა გააკეთა დანიელ ჰაგარის თქმით, 7 ოქტომბრის მოახლოებასთან ერთად ისრაელის თავდაცვის ძალები იერიშებისთვის მზად არიან. რაც შეეხება ამ დროისთვის არსებულ ვითარებას, აფეთქებების ხმაისმოდა ბეირუთში ბოლო 24 საათში ლიბანზე ისრაელის თავდასხმების შედეგად 25 ადამიანი დაიღუპა და 130-მდე დაიჭრა. ამ ფონზე საფრანგეთის პრეზიდენტს აკრიტიკებს ისრაელის პრემიერ-მინისტრი. მიზეზი ემანუელ მაკრონის განცხადება გახდა, სადაც ის ისრაელისთვის იარაღის მიწოდების შეწყვეტაზე საუბრობს. ყველა ცივილიზებული ქვეყანა მტკიცედ უნდა იდგეს ისრაელის გვერდით, თუმცა პრეზიდენტი მაკრონი და ზოგიერთი სხვა დასავლელი ლიდერი ახლა მოუწოდებენ ისრაელზე იარაღის ემბარგოსკენ. სირცხვილი მათ. ირანი აწესებს იარაღის ემბარგოს ჰეზბოლაზე, ჰუსიტებზე, ჰამასზე და მის სხვა მოკავშირეებზე. რა თქმა უნდა, არა, ეს ტერორის ღერძი ერთად დგას, მაგრამ ქვეყნები, რომლებიც თითქოს ეწინააღმდეგებიან ამ ტერორის ღერძს, მოუწოდებენ ისრაელზე იარაღის ემბარგოსკენ. ისრაელი გაიმარჯვებს მათი მხარდაჭერით თუ მის გარეშე. დარწმუნებული იყავით, რომ ისრაელი იბრძოლებს გამარჯვებამდე ჩვენთვის და მთელი მსოფლიოს მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის. საბრძოლო მოქმედებები გრძელდება უკრაინაშიც. რუსი სამხედროების სამიზნედ დონეცკის ოლქი გახდა. იერიშის შედეგად ორი ადგილობრივი დაიღუპა, რვა კი დაშავდა. მშვიდობიანი მოქალაქეები დაზიანდნენ ხერსონსა და სუმის ოლქზე მომხდარი თავდასხმის შედეგად. უკრაინელი ჯარისკაცები აჩვენებენ, რისი გაკეთება შეუძლიათ, როდესაც მათ საკმარისი იარაღი და საკმარისი დიაპაზონი აქვთ. მადლობას ვუხდი ყველას რუსული სამხედრო ლოჯისტიკის განადგურებისთვის და განსაკუთრებით რუსეთის სამხედრო აეროდრომებზე დარტყმებისთვის. ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად საჭიროა. ჩვენ დავარწმუნებთ ჩვენს პარტნიორებს, რომ მხოლოდ ჩვენი დრონები არ არის საკმარისი. უფრო გადამწყვეტი ნაბიჯებია საჭირო. ამ ომის დასასრული უფრო ახლოს იქნება. დარწმუნებული ვარ ამაში. ამერიკა აზერბაიჯანის წინააღმდეგ სანქციებს აწესებს და აჩერებს მაშინ, როცა მას სჭირდება. ეს განცხადება აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა მოსახლეობასთან შეხვედრის დროს გააკეთა. ილჰამ ალიევმა აღნიშნა, რომ შეერთებულმა შტატებმა აზერბაიჯანის წინააღმდეგ სანქციები ჯერ კიდევ 1992 წელს შემოიღო, მაგრამ 9 წლის შემდეგ შეაჩერა. რატომ? იმიტომ, რომ მათ დაიწყეს ავღანეთის ოკუპაცია და აზერბაიჯანი დაჭირდათ. ვიდრე ავღანეთში რჩებოდნენ, ამერიკის პრეზიდენტი ყოველწლიურად აჩერებდა სანქციებს, როგორც კი ისინი
მთელი მსოფლიოს თვალწინიკიდან გაიქცნენ, ისევ დააწესეს სანქციები ჩვენს წინააღმდეგ, განაცხადა ალიევმა. ამერიკამ აზერბაიჯანის წინააღმდეგ ახალი სანქციების განხილვა 2023 წლის შემდგომაზე დაიწყო, როცა ბაქო მთიან ყარაბახში ოპერაცია ჩაატარა, რომლის შედეგადაც არაღიარებულმა რესპუბლიკამ 2024 წლის 1 იანვარს არსებობა შეწყვიტა. კერძოდ, აზერბაიჯანის წინააღმდეგ სანქციების შემოხების თხოვნით ამერიკის პრეზიდენტს წარმომადგენელთა პალატის ყოფილმა სპიკერმა ნენსი პელოსმა და კონგრესის 75-მა წევრმა მიმართეს. Და კვლავ საქართველოს ზეიმი გრძელდება. დედაქალაქში შემოდგომის მთავარ დღესასწაულს თბილისობას აღნიშნავენ. დილიდან ხალხმრავლობა არის პარკსა და ორბელიანების მოედანზე, სადაც სტუმრებისთვის სპეციალური სივრცეებია მოწყობილი. შემეცნებითი და გასართობი ღონისძიებები, მრავალფეროვანი დეკორაციები და ინსტალაციები მოქალაქეებისთვის საზეიმო განწყობის შესაქმნელად, ბევრი სხვადასხვა აქტივობაა დაგეგმილი. იმართება ღვინისა და ტკბილეულის ფესტივალი, თეატრალიზებული წარმოდგენა და, რა თქმა უნდა, საბავშვო გასართობი და სპორტული აქტივობები. ის ბოლოს დაგეგმილია საზეიმო კონცერტი. რა ხდება ამ წუთებში ორბელიანის მოედანზე? თეო ცუცკირიძე გვერდდება ადგილიდან პირდაპირ ეთერში. თეო, როგორი განწყობაა და რა ღონისძიებებია დაგეგმილი? ორბელიანის მოედანზე მოსული ვიზიტორების რაოდენობით თუ ვიმსჯელებთ, შემოდგომის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძიების მიმართ ინტერესი საკმაოდ დიდია. ადგილზე თითქმის ყველა თაობის წარმომადგენელს ხვდებით. აქ მოსულ სტუმრებს კი ხვდებათ საკმაოდ მრავალფეროვანი და საინტერესო დატვირთული პროგრამა. კულტურულ აქტივობებს შორის არის მაგალითად ადგილობრივი პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა, გასტრონომიული სივრცე, საბავშვო კუთხე, თემატური ფოტოზონა, თბილისური ბაზარი, ქვევრის ინსტალაცია და რაც ყველაზე მთავარი არის, აქ არის მოწყობილი კიოსკი, ცნობის ფურცელი. ერთი სიტყვით, ორბელიანის მოედანზე მოსულ სტუმრებს დახვდებათ ყველაფერი, რაც თბილის და მის ხასიათს მოგვაგონებს. ჩვენ რაჭულ კუთხეს წარმოვადგენთ და ჩვენი ძირძველი კერძების მოკლედ ესე გაცნობა გვინდა ხალხისთვის და ტურისტებიც ძალიან ბევრი მოდის და ქართულ კულტურას ეცნობა. ყველას გეპატიჟებით, მოგზანდით აუცილებლად. აქ ყველაფერი ძალიან კაია, ძალიან მომეწონა ყველაფერი. მე ძალიან მომწონს ეს ადგილი და ძალიან მინდა, რომ კიდე გამეორდეს ეს ამბავი. ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორც ჩვენთვის, ასევე ადამიანებისთვისაც, იმიტომ რომ დღეს უფერადებთ ყველას, როგორც ხედავთ ჩვენ გურგვინებით და მოგბძანით, მოკლედ ჩვენ აქ ვართ დღეს და ვეცდებით, რომ დაგხვდეთ ძალიან დიდი შემართებით და ჩვენი გურგვინები მზად არის თქვენთან შესახვედრა. ძირითადად 4 ქუჩა არის დატვირთული: ათონელის ქუჩა, ხაზინის ქუჩა, ფურცელაძის ქუჩა და მშრალი ხიდი მასპინძლობს დღეს ვიზიტორებს ამ ლოკაციაზე. მშრალი ხიდიდან შემოსულებს ხვდებათ გარდენია შევარდნაძე მთელი თავისი დიადით, ღია კინოთეატრი ქართული ანიმაციით, ისპანახობა, ყველიერი ორბელიანის ნუგბარი, ლაღიძის წყლები, რა თქმა უნდა, სამ ლოკაციაზე განთავსებული სცენა, რომელიც დღის პირველ ნახევარში ეთმობა პატარა არტისტებს, ხოლო დღის მეორე ნახევარში ყველასათვის საყვარელ ბენდებსა და ანსამბლებს და აუცილებლად თეის თბილისი, რომელიც ათეულობით მეწარმეს აერთიანებს. ამიტომ ყველას ველოდებით დღესაც გვიან საღამომდე, რომ ერთად შევიქნათ არაჩვეულებრივი განწყობა. ორბელიანის მოედანი არის ერთ-ერთი, თუმცა არა ერთადერთი ლოკაცია, სადაც თბილისობა 2024 იმართება. კულტურული აქტივობები ასევე დაგვხვდება რიყის პარკსა და აბანოთუბანში. დღის ბოლოს კი თბილისობა 2024 ქართველი შემსრულებლების გრანდიოზული კონცერტით დაიხურება. თეო, მადლობა. თეო ცუცკირიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გუშინკი ცერემონიების სასახლეში თბილისის საპატიო მოქალაქეების დაჯილდოების ღონისძიება გაიმართა. დედაქალაქის მერმა საპატიო თბილისელის წოდება 25 მოქალაქეს მიანიჭა. მათ შორის არიან სხვადასხვა პროფესიის ადამიანები: ექიმები, მწერლები, რეჟისორები, მუსიკოსები, ჟურნალისტები, მსახიობები, ასევე საქართველოს ეროვნული ნაკრების მწვრთნელი ვილი სანიოლი. კახა კალაძემ საპატიო თბილისელებს სიგელები და დედაქალაქის სიმბოლური გასაღებიც გადასცა. შეკრებილ სტუმრებს კი თბილისობა მიულოცა. კიდევ ერთი წელი შეემატა ჩვენს ჭაღარა და ამავე დროს უბერებელ დედაქალაქს, ჩვენს მრავალჭირნახულ და მაინც სიცოცხლით, სიყვარულით, ხალისით, სილაღით და ფერადოვნებით სავსე თბილისს. მინდა ყველას მიულოცო ამ პატივსაცემ ადამიანებს საპატიო თბილისელის წოდება. მართლაც ძალიან დიდია ის ამაგი შრომა, რომელიც თქვენ გაგიკეთებიათ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ულამაზესი ქალაქისთვის და ჩვენი დღევანდელი ეს გადაწყვეტილება არის პატარა მადლიერება
და პატარა გამოხატულება იმ დაფასებისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობა მინდა თითოეულ თქვენგანს, გადაგიხადოთ ამ ყველაფრისთვის. იყო საპატიო თბილისელი. ეს არის ძალიან ესეთი აი თბილისელისთვის ძალიან დიდი პატივი. და მე მართლა თბილისელი ვარ, ვერელიც ვარ თან. თან ჟურნალისტიც ვარ. და ძალიან მიხარია, ძალიან ეს გასაღები, რაღაც სიმბოლური გასაღები, ამას შემოვკიდო და ჩემ მომავალი თაობა ნახავს და მე ვიამაღებ იმითი, რომ ვარ თბილისის საპატიო მოქალაქე. მე ერთადერთი კაცი ვარ, ვისაც მიღებული მქონდა საქართველოს კოლორიტის წოდება, ხალხმა მომანიჭა. და ეხლა მივიღე საპატიო წოდება თბილისის ბათუმის მქონდა. და ეს რამეს გეტყვით, მე ჩემ ხალხს მადლობას ვუხდი, ჩემ ხალხს, უბრალო ხალხს, ვინ ჩემ გვერდში დგას და ვისაც მე უყვარ. ქართული ოცნების სამგორის რაიონის დელეგატი ვარკეთილის მესამე მასივის მოსახლეობა შეხვდა, შეხვედრა ახლად რეაბილიტირებულ სკვერში გაიმართა. ვარლამ ლიპარტელიანმა მოსახლეობასთან ქვეყანაში არსებული სოციალურ-პოლიტიკური მდგომარეობა განიხილა, ისაუბრა მშვიდობის შენარჩუნების მნიშვნელობაზე და შეკრებილებს 26 ოქტომბრის არჩევნებზე ქართული ოცნების მხარდაჭერისკენ მოუწოდა. ვაგრძელებ შეხვედრებს ყოველდღიურ რეჟიმში, დღესაც ერთ-ერთი ლამაზი და კარგი დღე გქონდა ჩვენს მოსახლეობასთან. ვიცით, რომ უახლოვდებით არჩევნებს, ძალიან ცოტა დროა დარჩენილი და მოსახლეობის დაკვეთა არის ის, რომ ქართულმა ოცნებამ დაამკვიდროს ქვეყანაში მშვიდობა და გავაგრძელოთ მომავლისკენ სტაბილურად სვლა. ესეთი თბილისში შეხვედრა გქონდა, რომ ყველა ერთხმად აფიქსირებდა, რომ მნიშვნელოვანი არის მშვიდობის და სტაბილურობის შენარჩუნება, მნიშვნელოვანი არის ქართულ ოცნებას ყველამ ერთად ხმა მივცეთ და შემდგომ გავაგრძელოთ მშვიდობიანი თანასწორება. ქობულეთში ფაროსანა საწინააღმდეგო ტერიტორიები თერმული ნისლით მუშავდება, სურსათის ეროვნული სააგენტო აჭარაში მასშტაბურ ღონისძიებებს ატარებს. ტერიტორიები თერმული ნისლით უკვე მეორედ მუშავდება ქობულეთის 7 ადმინისტრაციულ ერთეულში, მობილიზებულია 31 ერთეული სპეცტექნიკა. წამლობა უსაფრთხოების წესების დაცვით ღამის საათებში მეფუტკრე ფერმერებთან კოორდინაციით მიმდინარეობს. ქობულეთის 7 ადმინისტრაციულ ერთეულში დამუშავებულია ჯამში 1860 ჰექტარი ფართობი. ფაროსანას წინააღმდეგო წამლობითი ღონისძიებები აქტიურად მიმდინარეობს გეგმა გრაფიკის შესაბამისად და უსაფრთხოების სრული ნორმების დაცვით. აქვე მინდა აღნიშნო, რომ მოსახლეობის ჩართულობა და მათი მხარდაჭერა განსაკუთრებით აქტუალური და მნიშვნელოვანია. რამე თუ ზამთარი ახლოვდება და შესაბამისად ფაროსანა უკვე გარე პერიმეტრიდან გადაიწევს შიდა პერიმეტრზე, 31 ერთეული სპეციალიზირებული ტექნიკით მოხდება წამლობითი ღონისძიება და სამუშაოები გაგრძელდება ყოველდღიურ რეჟიმში ამინდისა და ტემპერატურის შესაბამისად. სურსათის ეროვნული აგენტოს აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის მართვის ცენტრი აგრძელებს წამლობით ღონისძიებებს. დღეისათვის ქობულეთის მუნიციპალიტეტში 7 ადმინისტრაციული ერთეულის წამლობა ხორციელდება, თერმული ნისლით მოხდება წამლობითი ღონისძიების ჩატარება და კიდევ გაგრძელდება ეს ამინდების შესაბამისად. გორის თეატრი 180-ე საიუბილეო სეზონს თეატრალური ფესტივალის დაარსებით იწყებს. როტონდა 8 დღის განმავლობაში გაგრძელდება და ყოველდღე უმასპინძლებს როგორც ტრადიციულ, ესე მოზარდ მაყურებელს, რომელთაც საშუალება ექნებათ ნახონ სხვადასხვა ჟანრის სპექტაკლები. ფესტივალის დასრულების დღეს კი საზეიმოდ გაიხსნება ერისთავის თეატრის დამსახურებული არტისტების დარეჯან ჭამაურის და კახა ბერიძის ვარსკვლავები. მოხარული ვარ თეატრალური ფესტივალის დაწყების, თეატრის სეზონის გახსნის ქალაქში ამ არაჩვეულებრივი დღეების გამო, რომელიც წინ გველოდება. ყველას დიდი მადლობა, ყველა მესვეურს, ყველა მხარდამჭერს, ყველა ორგანიზატორს, ყველა მონაწილეს და კიდევ ერთხელ ვულოცავ ჩვენი ქალაქის მოსახლეობას აი ამ არაჩვეულებრივ ფერადი ლამაზი დღეების დაწყებას. დღეს იხსნება ჩვენი 180-ე სეზონი. ერთი კვირის განმავლობაში 8 დღის პრინციპში ჩვენ მაყურებელს წარუდგენთ თბილისის თითქმის ყველა დასის წარმოდგენას. ესეც სიმბოლურად ავიღეთ, რადგან 180 წლის წინ სწორედ თბილისში ჩავიდა გიორგი ერისთავი პირველი წარმოდგენით, როდესაც ჩაიტანა მისი გაყრა. დღეს კი თბილისი ბრუნდება უკვე თავისი მრავალფეროვნებით, თავისი მრავალჟანრობრივი რეპერტუარით. ერთი პერიოდი იყო წყვეტა საფესტივალო ცხოვრებაში და ძალიან მიხარია, რომ დაფუძნდა ახალი ფესტივალი, რომელიც გახლავთ როტონდას სახელწოდებით. ესეც ძალიან სიმბოლურია. ვუსურვებ ამ ფესტივალს ძალიან დიდ წარმატებას, დიდხანს სიცოცხლეს და ეს არის ძალიან დიდი საშუალება, საუკეთესო საშუალება მაყურებლისთვის, პირველ რიგში რეგიონის მოსახლეობისთვის, რომ გაეცნონ დედაქალაქში მიმდინარე სათეატრო კულტურულ პროცესებს.